გამარჯობა, მე მარიკო ვარ, ხატვარი. თუმცა დღეს ამ თემაზე არ ვისაუბრებ. დღეს ვისაუბრებ იმ თემაზე, რომელსაც ვფიქრობ, რომ ძალიან არასერიოზულად უყურებენ და რეალურად ძალიან დიდი პრობლემაა. სხვათა შორის საქართველოში. მოდი ვისაუბროთ ნევროზზე. ალბათ თქვენთვისაც ვთქვამთ, როცა რაღაცა გაღიზიანებთ, რომ რა იყო ნერვოზი, გაგწადი იმ კურნალეთ, რაღაცა შენ რა ნერვები გქონია თუ რაღაცა ასე შემდეგ. ანუ რეალურად ნევროზი არის დაავადება. ფსიქიკური. ასევე დეპრესია. და რატო იყენებენ მაგალითად ადამიანები აი ასეთ მომართვებს სხვა ადამიანების დასამცირებლად, რომ თითქოს შენ სუსტი ნერვები გაქვს და ნუ კაი, ჩავთვალოთ რომ მე სუსტი ნერვები მაქვს. ეს დასაცინი რატომ არის? წარმოიდგინეთ ადამიანს ხშირად რო ახველებდეს და უთხრას რომ შენ სუსტი ფილტვები გაქვს. ანუ ასე მგონია რომ უფრო ბავშვები იქცევიან, რომლებსაც უბრალოდ არ აქვთ ინფორმაცია, რატო შეიძლება ესე ხდებოდეს. მე მაგალითად მახსოვს რამდენიმე წლის წინ დიდი ხნის განმავლობაში, როცა არ ყოფილ ვარ, ასე ვთქვათ, ეზოში და ჩემ თანატორებთან ერთად არაფერი მითამაშია, იმ დროს დავობდი, ვითამაშეთ წრეში ბურთი. ყოფით 20-25 წლისებმა და მოხდა ისე, რომ ძალიან ბევრი სირბილი მომიწია, თან პატარა ვარ სიმაღლით და კარგად ვითამაშე. თუმცა ითამაშის დასრულების მერე დამეჭიმა მარცხენა ფეხი, ვერ გავამოძრავ, ესე გამიშიშდა, ასე ვთქვათ და ნელ-ნელა დავიწყე მოძრაობა და კოჭლობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გაშიშებული მქონდა მარცხენა ფეხი. შემამჩნია ეს დაახლოებით 7-6 წლის ბავშვმა და დამწვინა. ვერ მოძრაობ და ესე გამომყო თვითონაც. ახლა მე რა თქმა უნდა ეს აღვიქვი, რავი, რომ ოჯახში ვიყო, თქი მაგარი ხარ. ყურადღება არ მიმიქცევია. უფრო იმან გამაკვირვა, რომ მისი მშობლები, მის გარშემო ვინც იყვნენ, ანუ მასზე უფროსები, ვისაც წესით უნდა ეთქვათ, ხო ეს უზრდელობაში უნდა ესე არ უნდა გააკეთო, ანუ ადამიანს არ უნდა დასცინო, როდესაც მას რაღაც პრობლემა აქვს. იმათაც გაეცინეთ, რომ რა იყო, მარიკო, ესე რანაირად დადიხარო და კი ფეხი გამეშეშა მეთქი და არაფერი რეაგირება დიდად არ გქონიათ. მოდი ახლა დავუბრუნდეთ ნევროზს. რატო არის ნევროზი? ანუ რატო უჩნდებათ ადამიანებს ნევროზი და რატო ვერ მკურნალობენ? ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ნევროზის მკურნალობა არ არის ისეთი მარტივი, როგორც ეს სხვებს გონიათ. ანუ ზოგს გონია ესე, რომ მაგალითად, როცა შენ ნევროზი გაქვს და რაღაცა იმა შეიძლება გაგაღიზიანოს, უბრალოდ უნდა დალიო დამაწყარებელი და მორჩა, რაღაცა ცისარტყელა ამოვა, რაღაცა ვიფხვი და ცხვარი ერთად მოძოვენ ბალახს და მორჩა, ანუ დამთავრდა რა, როგორც სიტყვაზე ვამბობ, შეიძლება თქვა დისკომფორტი გქონდეს უცელთან, წამალი დალიო და გაგიაროს, აი ზუსტად იგივე გქონიათ ნევროზზე. ნუ რეალურად ეგრე არ არის. როგორც გითხარით, ნევროზი არის ფსიქიკური დაავადება, ანუ პრობლემა არის ფსიქიკაში, ანუ თავში, ანუ ცნობიერში, ანუ ჩვენს ფიქრებთან, გაცნობიერებასთან, გაანალიზებასთან, აკვიატებასთან, შიშებთან და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფერთან ერთად არის ძალიან ბევრი ქაოსი თავში. და ასევე ნევროზი იწევს ძალიან ბევრ, როგორ გითხრათ, დაავადებას არა, მაგრამ შემთხვევებს, მაგალითად პანიკურ შეტევებს, როდესაც ძალიან უცბად რაღაც შიშის ფონზე ხდება სხეულის ცვლილება, სხეულის ფიზიკურად არა, რა თქმა უნდა. მაგალითად იცვლება სხეულის ტემპერატურა, ძალიან სწრაფად იწევს წნევა ნერვიულობიდან, იწყება რაღაც თითქოს თაუბრუგეხვევა, შეიძლება რაღაცა წაიქცე, უცბად გული ძალიან გეჩქარდება, აი ესეთი, ეს ყველაფერი ახასიათებს ნევროზს. და ეს არის დაავადება, რომელსაც ბევრი ადამიანი ვერ მკურნალობს. შეიძლება ექიმებშიც იაროს, შეიძლება წამოლებიც დაუნიშნოს, ნუ ბევრიც ვერ მკურნალობს, იმიტომ რომ იცით ჩვენს ქვეყანაში რა პრობლემების ხდება, ხო, მით უმეტეს ფინანსურ საკითხებში, მედიცინა გაძვირდა, რა თქმა უნდა, ცხოვრებაც გაძვირდა შესაბამისად. და ესე მარტივი არ არის, რომ ეს უბრალოდ წახვიდე, თქვა, თუნდაც კარგი ფსიქოლოგი იპოვო, ან ფსიქიატრი, რომელიც კარგ წამლებს დაგინიშნავს. თანაც ნევროზი არ არის უბრალოდ, როგორც გითხარით, წამლის დალება, ანუ წამლის დალევით ნევროზი არ ქრება ხალხმა მერწმუნეთ. მე ნევროზი მაქვს, არ ვიცი, ალბათ 17 წლიდან. იქიდან გასულია თითქმის 14 წელიწად და ამ 14 წელიწადში ანუ რაც დამისვეს დიაგნოზი შფოთვითიაშლილობის, ჯერ კიდევ არ ვარ ბოლომდე განკურნებული. ვგულისხმობ იმას, რომ იმ
პანიკურ შეტევებთან და რაღაცებთან შედარებით კი გადალახული მაქვს ბევრი შიში, ბევრი პანიკური შეტევა უკვე ვიცი, მაგალითად როგორ ვმართო, თუ მაგალითად ადრე უფრო დიდხანს ვუნდებოდი ამ პანიკური შეტევებისგან და შოკისგან გამოსვლას, ეხლა შედარებით რომ სუბუქად ვუყურებ, უკვე ვიცი თქვათ როდის რა უნდა გავაკეთო, მაგრამ ამ ყველაფერს დაჭირდა წლები, დაჭირდა ძალიან დიდი დაკვირვება, რამდენიმე ექიმის გამოსვლა, რამდენიმე წამლების გამოსვლა და ასე შემდეგ. ასე რომ თქვენ თუ გგონიათ რომ ნევროზი არის უბრალოდ ადამიანის რაღაცა ესეთი თვისება, ესე არ არის, ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან დიდი დრო, იმისათვის რომ ჯერ გამოიკვლიო ამ ადამიანს რატო აქვს ეს ნევროზი, მერე დაკვირვება სჭირდება ამ ყველაფერს, ფსიქოლოგიური საუბრები რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მედიკამენტოზური დახმარებაც და ასე შემდეგ. ანუ ხო ხვდებით 14 წელი ნევროზი მაქვს, რა თქმა უნდა ეს ყოველთვის ესეთ გამძიფრებული არ არის. იმ წლებთან შედარებით როცა კი დამეწყო, ხო, რა თქმა უნდა შედარებით ვარ უფრო სუბუქად. ეხა ამ თუთას არანაირ წამალს არ ვიღებ, ბოლოს უბრალოდ რაღაც ჩემი სხვა ჯანმრთელობის პრობლემის გამო მომიწია ანტიდეპრესანტზე დაჯდომა, მაგრამ ესეც არის სუბუქი რა, ანუ არ არის ეს რაღაც მიჩვევადი, არ არის რაღაც ნარკოტიკებით რომ ვაიმე თუ არ დავლიან ნევროზის შემოწუხებს თუ არა. ეს არის სცენარეული, რასაც მე ამჟამად ვსვავ და არის იმისთვის რომ განწყობა შევინარჩუნო, ასე ვთქვათ, არის დაახლოებით 1 თვიანი კურსი და 1 თვის შემდეგ ყველაფერი წყლიანად და მშვიდად ხდება. უბრალოდ იცოდეთ რომ ნევროზის წამლები თქვენ პანიკურ შეტევებს არ მოგიხსნით არასდროს. გამორიცხულია პანიკური შეტევა ეს არის ადამიანის სხეულის თვით რეფლექსია არა, ინსტინქტი, თავდაცვითი ინსტინქტი, ანუ ჩვენ პანიკური შეტევა გვემართება მაშინ, როდესაც ხედავთ ძალიან დიდ საფრთხეს და ჩვენი სხეული ესე ვთქვათ ადრენალინით გვაჯილდოვებს, რომ შენ ხარ საფრთხეში და საიდანღაც თუ გაიქცე. ხო, ანუ ადამიანმა რომ გაიქცეს, ამისთვის უნდა ჰქონდეს ადრენალინი მაღალი, ანუ წნევაც მაღალი და უნდა გაიქცეს. ამიტომ აკეთებს ამას სხეული, ანუ იმიტომ კი არა რომ ჩვენ გული წაგვივიდეს პირიქით, ანუ ჩვენი სხეული ეგრე ფიქრობს, რომ პირიქით ამას ჩვენ გვეხმარება რა. არც გინახავს თუ არა, მაგრამ აი გქონიათ თუ არა მაგალითად ესეთი შემთხვევა, ხართ სადღაც ადგილზე თქვათ ქორწილში და ვადების დღეზე სადღაც ქუჩაში და უცბად გაიგონეთ ჭხუბი. ხო, ვიღაცები ჭყუბობენი გინებიან, ზაღლები ყებენ რაღაც, აუცილებლად პირველივე სხეულში შეგრძნება გექნებათ ოდნავ გულის აჩქარება. ხო, ან ცოტა დაბნეულობა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ზუსტად ამის გამო ხდება, რომ თქვენი სხეული თქვენვე გიცავს და გეუბნებათ, რომ შენ ხარ საფრთხეში, ამიტომ ანა გაიქცე ან რაღაც და მოიმოქმედო. ერთადერთი გამოსავალი ჩემ შემთხვევაში მე რაც ვისწავლე პანიკურ შეტევებისას, ეს არის საკუთარი თავის კონტროლი. რაც საკმაოდ ძალიან რთულია. პანიკურ შეტევისას არის ყველაზე რთული საკუთარი თავის კონტროლი, იმიტომ რომ შენ სხეულს ვერ აკონტროლებ, ძალით ადრენალინს ვერ დაიწევ, ვერ წნევს, ვერ ვერაფერს. ერთადერთი შეგიძლია რომ საკუთარ თავს უთხრა, რომ ეხლა შენ ხარ უსაფრთხო გარემოში, რომ ეხლა შენ რაც გემართება, ანუ პანიკურ შეტევა გაქვს. რეალურად იმიტომ გაქვს, რომ ეს გიცავს მაგალითად გულის წასვლისგან, იმიტომ რომ უბრალოდ ეგრეა, გიცავს იმისგან, რომ მაგალითად შენ შოკისგან, თქვათ, არ ჩაიკეცო და ასე შემდეგ. ანუ რეალურად როგორც გითხარით, პანიკური შეტევა ეს არის დახმარება. აი სასწრაფო დახმარება, ეს არის მაგისტრის ზუსტად. და გამოსავალი პანიკურ შეტევისას, ხო, აუცილებლად შეეცადეთ, რომ ნახოთ რაიმე საყრდენი. მე პირადად გირჩევთ, რომ ეს ადამიანი არასდროს არ იყოს, ანუ ადამიანზე არ იყოს, რომ ვაიმე ეს ადამიანი თუ ჩემთან იქნება, მე კარგად ვიქნები. ეს არასდროს ესე არ იყოს, იმიტომ რომ შეიძლება მე თქვენი ნევროზიდან, ემოციურობიდან და პოსტტრაუმული სტრესიდან გამომდინარე ამ ადამიანზე გახდეთ მიჯაჭვული და იფიქროთ, რომ ეს ადამიანი თუ არ იქნება ჩემს ცხოვრებაში ან ჩემს სიახლოვეს, მე ყოველთვის რაღაც დამემართება, მე უარეს დამემართება და ასე შემდეგ. ასე არასდროს არ იყოს. ეს ცენტრი მთლიანად მოახდინეთ თქვენს თავზე და თქვენ თავს უთხარით, რომ თქვენ ხართ ერთადერთი გადამრჩენელი ყოველთვის პანიკური შეტევების ას. თქვენ არ ხართ მარტო, თქვენ გყავთ თქვენი საკუთარი თავი. ან პანიკური შეტევები რო გემართებათ, პანიკური შეტევისას როგორც გითხარით, ადრენალინი ყოველთვის უფრო მაღლა იწევს, შესაბამისად ტვინი უფრო სწრაფად მუშაობს და უფრო სწრაფად აანალიზებს რაღაცებს, ვიდრე ჩვეულებრივ მდგომარეობაში. ან წარმოვიდგინეთ, რომ brain wash-ს ვიტყოდი, ამას ქვია, აი როგორც გააყინული ტვინი, მაგრამ არაცუდი გაგებით. არამედ
ისეთი ტვინი, რომელსაც აფხიზლებს. აი წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად ახალი გაღვიძებული ხართ და უწყოთ ცივი წყალი შეგასხას. ხო, შოქში ჩავარდებით, რა თქმა უნდა, თქვენი სხეული, რომ რაღაც მაგრამ გამოგაფხიზლებთ. ხო, აი სწორედ ამისთვის ხდება პანიკური შეტევა. ანუ ეს არის, როგორც გითხარით, თავდაცვითი მექანიზმი სხეულის, რომ თქვენ გამოგაფხიზლოთ, რომ მიგეხვედოთ, რომ ეხლა სადაც შენ ხარ, იქ არის საფრთხე და შენი თავი რამენაირად უნდა დაიქცვა. თუ დაგეცხებათ პანიკური შეტევა, შეეცადეთ, რომ ფეხები კარგად დააყრდნოთ, გაიაროთ, გამოიაროთ, ხელი რაღაცას მიაყრდნოთ, მიაჭიროთ, იგდნოთ ხელები, კარგად ფეხები. შეგიძლიათ ცოტა წყალი შეისხათ, არ აქვს მნიშვნელობა, ცივი იქნება თუ ცხელი, ცივი ჯობია რა თქმა უნდა, მაგრამ თუ მაგალითად ისეთ გარემოში ხართ, სადაც თქვათ, არ არის მოდის თქვათ წყალი, ანუ შეგიძლიათ რაღაცა სისველე. შეიძლება ადამიანს უთხრათ, რომ იცი რა, მე ხა ცოტა ნერვოზული შეტევა მაქვს, მაგრამ შენ არ ინერვიულო, არც მე არ ნერვიულობ, ცოტა ხანში გამეფეს. რომ ისიც არ დაპანიკდეს, იმიტომ რომ მე მქონია შემთხვევა, რომ მე რო პანიკაში ვიყავი, სხვა დამიპანიკებია და იმის პანიკამ უფრო დამაპანიკა. ხო, ამიტომ ისიც განსაზღვრეთ ხოლმე ვის უნდა უთხრათ ეს და ვის არა. იმიტომ რომ ზოგი უფრო ისეთ პანიკაში ვარდება, რომ შეიძლება თვითონ იქით ცუდად გახდეს და იქით იყოს მოსავლელი. ამიტომ არავინ მოსავლელი რო არ გახდეს, შეეცადეთ, რომ ძალიან ისე გაიაროთ. მე მესმის, რომ ეს ძალიან რთულია, ამას წლები ჭირდება. გეუბნებით, მე 14 წელია, რაც ავწtildeობ, რომ ეს პანიკური შეტევები მართო. და რაღაცები მაქვს გადალახული, მაგრამ მოდი ეგრე გეტყვით, რომ ცხოვრება არის სტრესებით სავსე. სტრესებით სავსე და ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ. მე ვწtildeობ, რომ მას შევეგუოთ. ძალიან არ მინდა რომ შევეგუო, მაგრამ ეგრეა. სტრესებით სავსეა ეს ჩვენი სამყარო და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ სტრესთან გამკლავების მეთოდები. ხო, იმიტომ რომ ეხა კი ბატონო, მე ნევროზი მაქვს, მაგალითად რაღაცა შეშები პანიკური შეტევები გადავლახე, მაგრამ შეიძლება ცხოვრებაში რაღაცა ისეთი მოხდეს. ხო, მაგალითად ვიღაცასთან კამათი მომივიდე, შეიძლება თქვა შეყვარებულს დავშორტე, შეიძლება თქვა სადღაცას ვერ ჩავაბარო, მაგალითად, ხო, თქვა ხელფასი დამაკლოვა, პირიქით სამსახურიდან გამომიშვან, ანუ ბევრი რაღაცა ხდება. ძალიან ბევრი რაღაცა ხდება, რაც ჩვენში სტრესს იწვევს და აბრუნებს ამ შეგრძნებებს, ხო, პანიკურ შეტევებს, ნევროზულ შეტევებს, რომ ძალიან გაღიზიანებული ხარ, გაბრაზებული ხარ, ყველა გეზიზღება, არავინ შენ სირგვლივ არ გინდა. არის მომენტები, რომ პირიქით, რომ არავის მიერ ვახსოვარ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ხდება მუდმივად. ანუ თქვენი თავი მუდმივად უნდა გქონდეს კონტროლში, რომ აი ამ რაღაცებმა ზედმეტმა სტრესმა თქვენ იმდენად არ დაგსტრესოთ, რომ ისე პანიკური შეტევები დაიწყოთ. პანიკური შეტევები მეც მაქვს, მაგრამ ეს ხდება ძალიან იშვიათად. ადრე იყო ძალიან ხშირად, დღეში თითქმის აი დათვლილი მაქვს დღეში 20 პანიკური შეტევა მაქვს გავლილი, ანუ დილიდან საღამომდე, ღამემდე სანამ დავიძინები, აი დილის 10-დან ღამის 10-მდე 20 სხვადასხვა პანიკური შეტევა მაქვს გავლილი. ესეც როგორც გითხარით ნევროზის ფორმზე, იმიტომ რომ მქონდა შფოთვითი აშლილობა, რა თქმა უნდა, ვსვავდი რაღაც დამაწყლებლებს. მცენარეულს, მაგრამ რო გითხრათ დიდად დამაწყლებლებმა იმუშავა თქო, ესე არ არის. რა თქმა უნდა, მას აქვს დამხმარე ის, რომ ის ბუნებრივად აწყნარებს სხეულს, უბრალოდ მარტო იმის ბუნებრივი დაწყნარება, თუ შენს თავს არ შეუდექი, თუ შენს თავს არ უთხარი, რომ ეს ყველაფერი არის აკვიატებული და ეს ყველაფერი არ არის, რაც შენ გონი, ანუ ეს არ არის საფრთხე, ანუ თქვენ თუ არ დაეხმარეთ თქვენს თავს, თქვენ თავზე თუ არ დაიწყეთ ზრუნვა, თქვენს თავზე თუ არ დაიწყეთ თქვენი ემოციების კონტროლი და სტაბილურობა, ცალკე წამლები ვერაფერს ვერ იზავს ვერასდროს და ერთი ძალიან დიდი გაფრთხილება იმ ადამიანებს, ვინც სვავთ აი ესეთ დამაწყლებლებს, თქვა დაგენიშნათ ამ ფსიქოლოგმა, ამ ფსიქიატრმა და ასე შემდეგ. არასდროს არ შეურიოთ ალკოჰოლი. დრაგებზე საუბარი აღარ არის, მაგრამ ალკოჰოლი არასდროს არ შეურიოთ ესეთ წამლებს. იმიტომ რომ ალკოჰოლი კლავს ტვინის უჯრედებს და ის ტვინის უჯრედები, რომელიც თქვენმა დამაწყნარებლებმა დააწყნარეს, ჩათვალეთ რომ მოკვდა და ხელახლა დაგეწყება ნევროზები. ანუ თქვენ ფაქტიურად ანუ წამალი რომელიც უნდა განკურნოთ, ანუ აგდებთ მაგ წამალს ორგანიზმიდან და ბევრად უფრო მეტად ანევროზებთ საკუთარ თავს, ვიდრე აქამდე იყავით დანევროზებული. ამიტომ ჩემი რჩევა ესეთი იქნება, რომ მოუფრთხილდეთ საკუთარ თავს. და ხო მიზეზი, რატო გვიჩნდება ადამიანებს ნერვოზი, უსიყვარულობის გამო. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი. სხვა მიზეზი არ არსებობს. ნევროზი გემართება მაშინ, როდესაც შენ თავს გრძნობ ძალიან საფრთხეში. ანუ როდესაც შენ ირგვლივ ვერ გრძნობ უსაფრთხოებას, როდესაც ვერ გრძნობ იმას, რომ შენ ვინმე დაგიცავს, ვინმე მხარს დაგიჭერს, ვინმე გვერდში ამოგიდგება და
ეს ყველაფერი შენსთვის ურტყავს, რომ თითქოს მე თვით შეფასებასაც მოქმედებს ეს ყველაფერი, ანუ მე იმდენად ცუდი ვარ, რომ არავის მე არ ვაინტერესებ, არავის მე არ ვუყარვარ, არავინ მე მხარს არ მიჭერს, რამე რო დამემართოს, არავის არ გავახსენდები და ანუ ასეთი აზრები გადადის მე აკვიატებაში, მე ეს გადადის სპორტის აშლილობაში და ძალიან ხშირად ხდება, რომ აი ეს რაღაცეები თქვა მე უკვე გაბედვა გვიჭერს რაღაცეების. რაც რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გამოცდილებიდან არის, ხო, ანუ შეიძლება იმ ადამიანების იმედი ვიცით გქონდა რომ თქვა დაგემხმარებოდნენ, ხარს დაგიჭერდნენ, მაგალითად გულს არ გატკედნენ, არ გიყალატებდნენ, როდესაც აი ამ რაღაცებს იღებს შენი ტვინი, ხო, აცნობიერებს რომ მე რაც მეგონა თურმე ეგრე არ ყოფილა, აი ამის მერე იწყება ნევროზები. ბავშვობიდანაც იწყება, კი, ბავშვობიდანაც იწყება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობაში ყოველთვის უფრო ლაღად გვიღწევენ ხოლმე სამყაროს, ხო, ხაზა გოგოებს და ბიჭებს გვსდიან, ხაზა პრინცესებად, რომლებიც თქვა დაამარცხებენ დრაკონებს, რაღაც თავის დისნეის მულტფილმებით და რაღაცებით და მე ხვდები რომ თურმე ჩვენ როგორც გვიყვებიან სამყაროში, სამყარო ეგეთი არ არის. საერთოდ არ არის სამყარო ეგეთი. პირიქით, საკმაოდ რთულია სამყარო, უბრალოდ ჩვენ მთელი ცხოვრება უნდა ვისწავლოთ, როგორ გადავრჩეთ სამყაროში. გადავრჩეთ, ანუ რო ნაკლები სტრესი განვიცადოთ, რო თუ სტრესს განვიცდით, ვიცოდეთ ამ სტრესს როგორ გავუმკლავდეთ. ამ სტრესის გამკლავებისას უნდა თქვა ვისწავლოთ, როგორ გამოვიმუშავოთ ჩვენი პირად ფინანსები, იმისათვის რომ ჩვენი ჯანმრთელობა იყოს. ანუ ხო ხვდებით, ყველაფერი ერთმანეთზეა დავაგებული რა, ანუ უნდა ვისწავლოთ იმისთვის, რომ გამოვიმუშავოთ თანხა, უნდა ვიშოვოთ თანხა იმისათვის, რომ ვიყოთ ბედნიერები, ესე ჰაერზე ვერ ვიქნებით, ხო, ესე წამიერად ვერაფერი ვერ გაგვაბედნიერებს. შეიძლება წამიერად გავბედნიერდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ წამიერი ბედნიერებები მე შეიძლება დაგვავიწყდეს თუ ჩვენ ძალიან დიდი სტრესები გავიარეთ, როგორც გითხარით, ხო, შეიძლება იყოს რაღაც ძალიან ბევრი პრობლემა, თუნდაც ოჯახური პრობლემები, დაშორებები, ღალატები, რაღაც ჩაშვებები, კრიტიკა, რაღაცა ის რა სიტყვის და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი არის ცხოვრების ნაწილი და ამას უნდა შეეგუოთ. რაც უფრო ასაკი მოგემატებათ, უფრო მეტად უნდა შეეგუოთ, იმიტომ რომ მიხვდებით, რომ ცხოვრება არც ესეთი ვარდისფერია. მე ხა შეიძლება ცოტა დამუქებულად ვამბობ და ხა ცოტა პესიმისტურად ჟღერს, მაგრამ არა, ეს არის სრული რეალობა. კი ბატონო, თქვენ შეგიძლიათ რომ საკუთარი თავი გააბედნიეროთ, მაგრამ არის რაღაცები, რასაც თქვენ უბრალოდ ვერ შეცვლით, არის რაღაცები, უბრალოდ ვერ შეცვლით რა. მაგალითად, თქვენ ვერაზროს ვერ დააყენეთ ზაფხულს თხივე დროში, ხო, ну ერთადერთი შეგიძლიათ რომ გადასახლდეთ მაშინ ისეთ ქვეყანაში, თქვა, სადაც არის ეკვატორის გარშემო კი არა, მოგეთ ისეთ ცეცხლსა და განიცია, სადაც სულ ზაფხულია და შეგიძლიათ იქ ცხოვროთ, მაგრამ არ გირჩევთ. არ არის ჯანმრთელობისთვის კაი, თუ თქვენ არ ახართ დაბადებული. აკლიმატიზაცია ძალიან გაგიჭირდებათ მერწყუნეთ. ხო, ამიტომ მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩვენ უნდა მოვერგოთ სამყაროს, ანუ რეალურად მაგისთვის გვჭირდება მშობლები რა. ძალიან ბევრი მშობელს უგონია, რომ შვილი უნდა გავზარდო იმისთვის, რომ მე მომავალში გამომადგეს და იმაზე არ ფიქრობენ, რომ თვითონაც უნდა გამოადგეს ამ შვილს რა, იმიტომ რომ ის შენი მშობელი აღარ იქნება და შენ მარტო დარჩები, ხო უნდა იცოდე რა უნდა გააკეთო, ხო? ამიტომ მთელი ცხოვრება ჩვენ უნდა ვისწავლოთ, ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ რა, არა მხოლოდ კონკრეტული გაკვეთილები, არა მხოლოდ ისტორია და მათემატიკა და ფიზიკა და რაღაცა, ესენი რა თქმა უნდა აუცილებელია, ძალიან ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ. პირველ რიგში უნდა ვისწავლოთ ჩვენ ადამიანებთან ურთიერთობა და საკუთარ თავთან ურთიერთობა. უნდა ვიცოდეთ ჩვენ ვინ ვართ და რა გვინდა, ჩვენი პირადი საზღვრები ვიცოდეთ, ხო, რა მოგწონს, რა არ მოგწონს, იმიტომ რომ შეიძლება ეს ადამიანებმა ჩვენი ვთქვათ გულობყოლობით ისარგებლო და გადაგვიაროთ ძალიან მარტივად. მერწმუნეთ ძალიან მარტივად შევხვდეთ ადამიანებს, ეს ხასიათი შეიცვალონ რა, რომ ერთ წუთას მოწონხარ, მეორე წუთას აღარ მოწონხარ, იმიტომ რომ შეიძლება აღარ ადგები რაღაცაში, ხო, ეს ძალიან ხშირია სამწუხაროდ, მაგრამ ნუ ესე არა, ეს არის არ ვიცი, ნოეოზე დავიწყე საუბარი, მაგრამ რაღაც ფილოსოფიაში გადავდივარ. მოკლედ საკუთარ თავს გავუფრთხილდით და არ დასცინოთ იმ ადამიანებს, რომელსაც რაღაც პრობლემები აქვს. იმიტომ რომ თქვენს გქონდათ პრობლემები და არ იყოს ასიამოვნო, ხო, როცა ვიღაცა დაგცინოდათ. ამიტომ მოდი ნუ გავუკეთებთ ადამიანებს ისეთ რაღაცებს, რაც თქვენ თვითონაც არ გესიამოვნებთ, ხო? შეიძლება მორწმუნე არ იყოთ, შეიძლება ქრისტიანი არ იყოთ, მაგრამ ჩემი აზრით იესომ ძალიან საინტერესო რაღაც თქვა და თუ გავითვალისწინებთ, კარგი იქნება. გონია რომ სამყარო ბევრად უფრო უკეთესი იქნება, თუ ერთმანეთს მოусმენთ და გავუკეთებთ. მე აღარც ნევროზი იქნება, აღარც დეპრესიები, აღარც კვლევები, აღარც ომები და
მე შეიძლება უკეთ ბედნიერებაზე დაფიქრება. მე შეიძლება მართლა ისეთი ბედნიერი იყო, როგორც წარმოგვიდგენია საკუთარი თავი, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მხოლოდ თეორიაა, მაგრამ პრაქტიკაში შეიძლება ყველაფერს გაკეთება. თავი საკუთარი თავის გჯეროდეს და საკუთარი თავის პირასდროს ვერ დაუჯერებ, თუ რაღაცები არ გაბედე, რაღაცები არ გააკეთე, რაღაცების სწავლა არ დაიწყე, რაღაცები არ გააკონტროლე, საკუთარ თავში ხო საკუთარი გრძნობები, საკუთარი დამოკიდებულება